დღეს რეალურად მთელი საქართველო სრულიად ქართული საზოგადოება არის ასე ვთქვათ ტრაგედიის პირობებში და რეალურად ყველა ვართ ჭირისუფალი ჩვენი ქმირი მამულიშვილისა და არა ერთისა და უნდა ვიცოდეთ ბატონებო რომ დატუნაშვილები 82-ები და ასე შემდეგ არ დასრულდება მათი გვარები სანამ ქვეყანას მართავს გამყიდველების კასტა მამულის გამყიდველები ამიტომ რეალურად ჩვენ პირველ რიგში სწორედ ჩვენი ქვეყნის სიყვარულით ქვეყნის გამთლიანების მოტივით უნდა გავერთიანდეთ ახლა სრულიად ქართული საზოგადოება სრულიად ოპოზიციური სპექტრი ყველა პატრიოტი მამულიშვილი რომ საბოლოოდ ვიხსნათ ქვეყანა ოკუპაციისგან განუკითხაობისგან და იმ ლეკიანობისგან რაც გჭირს ახლა ყველა კარგად ხედავთ რომ საქართველოს პრეზიდენტის ჟანგიანი ლოზუნგები არათუ ოკუპანტს არამედ საკუთარ ხალხს აღარ ესმის ამიტომ ჩვენ უნდა შევცვალოთ დაუყოვნებლივ რეჟიმი ჩამოვაშულოთ ეს მამულის გამყიდველები ხელისუფლების სადავეებს რომ ქართველმა ხალხმა მართოს საკუთარი ქვეყანა და ქართველებმა დაცულად იქნონ საკუთარ ქვეყანაში თავი ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ევროკავშირს მოუწოდებთ საერთაშორისო საზოგადოებას მოუწოდებთ ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსს რომ ახლა ჩვენ უნდა ვებრძოლოთ არა საქართველოს დაბრუნებას საკუთარ ევროპულ ოჯახში არამედ საქართველოს დაკარგვას იმიტომ რომ ძალიან მალე საქართველო დაიკარგება თუ რა თქმა უნდა არ იქნება ერთობლივი ძალის ხმევა ევროპული საქართველოს ევროპული სახელმწიფოს გადარჩენისკენ მიმართ დღეს ახლა ეს არის პარალელური აქცია რა თქმა უნდა დღეს პარალელურად იმართება ერგნეჯი და რეალურად ჩვენ სრულიად ქართველი ხალხი პატივს მივაგებთ სწორედ ქართულ გმირებს და დაიიცოდეს მტერმა რომ თუნდაც ერთი გარდაცვლილი ქართველი გმირის ადგილზე აღმოცენდება ძალიან ბევრი ათეულობით ათასი პატრიოტი ქართველი და გმირი მამულიშვილი